და ჩეხებადღის ხომნიშნულოვან ამბებს მთელი დღის განმავლობაში ცესკოში პარტიულ და მაჟორიტარულ სიებს პოლიტიკური პარტიები წარადგენენ. კომისიასთან დილიდან იმყოფება გვანცა პაპაოძე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. გვანცა, მთლიანობაში რამდენმა პარტიამ წარადგინა სია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში? სულ რამდენიმე წუთის წინ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიული და მაჟორიტარების სიები ქართული ოსმების წარმომადგენლებმა მიიტანეს. ის პირველი ნომერი კახა კალაძე გახდა. ქართული ოსმების წარმომადგენლებმა მოიტანა დღეს ნოდარ ხადურმა მოიტანა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. დღეს ქართული ოსმების სია მისი განცხადებით სიაში სულ 200 კანდიდატია, რაც შეეხება მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატებს, ისინი 73-ვე ოლქში იქნებიან წარდგენილნი. მისივე განცხადებით სიაში ქალთა რაოდენობა ლიანი რაოდენობის 25% იქნება. როგორც თქვენთვის ცნობილია, დღეს 3 საათზე კოალიციის ლიდერმა წარადგინა სია საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე პირების. ჩვენ წარმოვადგენთ 200 კაციანი სია, 200 კაცი არის ის მაქსიმუმი, რომელიც შესაძლებელია, რომ მონაწილეობდეს საპარლამენტო არჩევნებში ბლოკის სახელით. გარდა ამისა, წარმოვადგენთ 4 კანდიდატი დამატებით, ეს არის ის მაჟორიტარი კანდიდატები, რომლებიც არ არიან საპარლამენტო სიის შემადგენლობაში. ანუ ყველა რაიონში ჩვენ გვეყოლება მაჟორიტარობის კანდიდატი და ჩვენი სია არის ის მაქსიმუმი, რომელსაც კანონი ითვალისწინებს. ეს 4 არის ახალქალაქის, წალკის, ნინოწმინდის და ონის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები, რომლებიც სიაში არ არიან პროპორციული კენჭისყრისთვის. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დღეს ასევე სიები მიიტანეს პარტია მერაბ კოსტავას საზოგადოებამ და პარტია ჩემმა ქვეყანამ. მერაბ კოსტავას საზოგადოებაში ამბობენ, რომ მათი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი საზოგადოების თავმჯდომარე ვაჟა ადამია იქნება. Потому что тут бедекаси парсияში პირველ ნომერი მე თვითონ გახლავარ პარტიის თავმჯდომარეა. მაჟორიტარები არ ყავს არცე თოლში. იმიტომ რომ არ ყოფილიყო კონკურენცია, უაზრო კონკურენცია, არცერთი მაჟორიტარი არ დაგვაგენებია არცე თოლში. მეროკოსტოვის საზოგადოებამ წარმოადგინა 22 კაციანი პარტიული სია, ყავს სამი მაჟორიტარი დეპუტატი. უძიგეს ბათუმის დანარჩენში ეს ოლქში სიის პირველი ნომერი არის მეროკოსტოვის საზოგადოების თავმჯდომარე ბატონი ვაჟა ადამია. დღეს განმავლობაში ასევე კომენტარი გააკეთეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. სპიკერის განცხადებით პარტიებმა სიები 1 სექტემბრამდე 6 საათამდე უნდა წარადგინონ, 3 სექტემბრამდე კი ყველა თანამდებობის პირი, რომელიც სიაშია წარდგენილი, უნდა გადადგეს. 6 სექტემბრიდან კი უკვე სიები გახდება საჯარო. რაც შეეხება საზღვარგარეთ მცხოვრებ ემიგრანტებს, მათი განცხადებით ცესკო იმოქმედებს საარჩევნო კანონმდებლობის შესაბამისად. საზღვარგარეთ საარჩევნო უბნები ფუნქციონირებას უკვე 11 სექტემბერს დაიწყებენ. 6 სექტემბერს დასრულდება პარტიული სიების და მათ შორის მაჟორიტარული კანდიდატების სიების რეგისტრაციის პროცესი და ასევე გამოქვეყნდება ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე პარტიული სიები. საზღვარგარეთის უბნების შესახებ ერთადერთი რა განცხადების გაკეთებაც შემიძლია არის ის, რომ 11 სექტემბრის შემდეგ საზღვარგარეთ უბნები დაიწყებენ უკვე ფუნქციონირებას, ჯერჯერობით სხვა საკითხი დღის წესრიგში არ დგას. დღეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სიები სულ 8 პარტიამ შეიტანა. მე შეგახსენებთ, რომ პარტიებს სიების წარდგენის ვადა 1 სექტემბერს 6 საათზე ეწურებათ. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში გვანცა პაპაოძე საუბრობდა.